გამარჯობა მეგობრებო, დღეს უნდა ვანბოქსინგოთ ჩემი ჩანთა. ჩემი არის მეორე ანბოქსინგი. ესენი არიან ჩემი ბიძაშვილი და ჩემი მეგობარი. ეხლა კი დავიწყებთ დაანბოქსინგებას. კარგი, მოდი ჯერ ჩემი ბიძაშვილის დავანბოქსინგოთ. პომადები დავანბოქსინგოთ. ეს არის ესეთი ტუჩსეცხი, რომელიც ძალიან მიყვარს და მირა ბაბუამ ჩამომიტანა. მირა ბაბუა არის მისი ბაბუა თუ ხო ბაბუა. ეს არის ძალიან ეს მოვუტანა დედაჩემმა. მეც მაქვს ესეთი და ასეთი და კურამის მაქვს მე, ხო იცი კურამი რა? კი, მე ვყურებდი თელით. კარგი, მოდი დავიწყოთ ჩემი ჩანთის დაანბოქსინგება. პირველი არის ესეთი სათვალეები. დიდ მზე იყო და ამიტომ ვთქვი რომ დამჭირდება თქო. გინდათ გაიკეთოთ? გინდა? გაიკეთე, მწვანეა. ხო, გინდა შენც? მოდი შენ. მოდი. ყველაფერი მწვანეა. გადი. კარგი, ეს პირველი. ამაში მივეცი 5 ლარი. წარმოიდგინეთ. დადე, ჩემთან დადე. არა, აი შენთან იყოს ეს. შემდეგ მაქვს ესეთი მოსასმენები დედაჩემის არ მაგავს ახლა უნდა დავმალო, იმიტომ რომ დედაჩემს დააქვს სამსახურში. მას კი დავდებ ჩემ ბიძაშვილთან. შემდეგ არის ესეთი პომადა. წავიგზავნ. წამიშვი. არა, შენ ხო გვაქვს? არ გავხატები და. ვახატები მე წამიშვი. არა. კი. კი, წაუსვამ ყველას. მეც მე ძალიან კეთილი ვარ. მეც მინდა. მოდით. შენ გისვემ ესა და ვეღარ წაისვამ ამას. წადი მოიშორე მე გინდა შენ? არა. მე შენთან ერთად კარგად გემსჯელოებით. არ გათიშო. ვაჭვებნა. ეგ ეს ესეთი დამტენი, როგორც შოვე, მალე მოვდებ რომ აი ესეთი, ეს შენ. ესე შემდეგი ესეთი ჩიპი ლიფტის. ჩემთან. კიდე ხო ეს შენი იყოს. ეს 5 ლარი. ეს იყოს. ხო, კიდევ ესეთი გასაღები სახლის და ბოლოს ჩემი პატარა კარძის საუკეთესო რა. მეც. მოქლომი. კარგად.